Shen ევროკავშირში, კანდიდატის სტატუსის მხარდამჭერი კამპანია გორში. Სამოქალაქო აქტივისტებმა ადგილობრივებს მიაწოდეს ინფორმაცია თუ რა გზას გადის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებამდე და რამდენად მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის მხარდაჭერა. Გორელებს კამპანიის ფარგლებში აქტივისტებმა თემატური ფლაიერები და გაზეთები გადასცეს. Შეგახსენებთ, რომ გორი 18 მუნიციპალიტეტია, სადაც კამპანია ჩატარდა, რომელიც საზოგადოებაში ევროკავშირთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად. Shen ევროკავშირში ამ კამპანიამ 18 მუნიციპალიტეტი მოიარა უკვე. Ჩვენ უკვე ემზადებით 9 დეკემბერს თბილისში გასამართი მარშისთვის შენი ხმა ევროკავშირს და თითოეული აქტივობა, თითოეული საუბარი მოქალაქესთან ძალიან მნიშვნელოვანია და უწმუნდებით, რასაც ვაკეთებთ, რასაც ვისაუბრებთ ადამიანებს, ეს არის მნიშვნელოვანი და ასევე უწმუნდებით იმაში, რომ ადამიანების განწყობები ნამდვილია, ის რომ მართლა 80-90% მხარს უჭერს მთელი საქართველოს მასშტაბით ევროკავშირს, ვისაც შევხვდი პირადად მე და ჩვენი ჯგუფი საკმაოდ დადებითად ხვდებიან და მათ ესმით მნიშვნელობა ევროკავშირის და ესმით ის, რომ ის ევროკავშირი მოიტანს ყველა თაობისთვის სიკეთეს, ესმით, რომ ეს არის ეკონომიკური აღმავლობის, კეთილდღეობის კავშირი, ასევე უსაფრთხოების და თავდაცვის კავშირი, ნამდვილი უსაფრთხოების და რა ისეთი უსაფრთხოების, როგორიც დღეს გვაქვს. ქალაქებისგან ძალიან დადებითი ემოციები მოდის და აქედან გამომდინარე ქართველი ხალხი იმსახურებს ევროინტეგრაციას. ვაცნობთ ევროპულ ღირებულებებს, ადამიანებს, ხვდებით გზაში, საკმაოდ დადებითი განწყობაა და მადლობა მინდა უთხრა მთელ გორს და გორში მაცხოვრებელ მოქალაქეებს.